Blitz-ის ეტაპს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. ანა, დავიწყოთ? დიახ. დავიწყოთ Blitz-ი ანასთან. დავიწყოთ, ვისი მოთხრობაა შავი კატა? პო. სწორია სადაური მწერალია ერნსტ ჰოფმანი? გერმანელი. სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა ფაუსტი? 19. სწორია ჰარპერლის ნუმოკლავ? ჯაფარი. სწორია შმითა მიხვდება ყურანის ყვავილებთან ერთად? შემდეგი. ბატონი იბრაჰიმი, რომელიც იგი პერსონაჟია კონსტანტინე სავარსამიძე? დიოჩას ხმელი. სწორია აკამორჩილაძისა ვისა კუნის ქამარი? შემდეგი. მესაი დუმლეს ვისი ლექსი ანაბელი? პო. სწორია დიდ დახატულ პეიზაჟს ვხვდები პავიჩთან? ჩაით. სწორია ვინ დაწერა თამაში ღია კარტით? კრისტი. სწორია ვის პოეტური კრებულია პარაპეტი? შემდეგი. წერედიან შექსპირის რომელი პიესის მირე იაგო? ოტელო. სწორია რა არის უკან ნელი კრისტოფ ტრანსპაირთან? უცამყარო. სწორია რომ მომა არგენტინელმა დაწერა რიტუალები? სანა კორტა კორტას არის. სწორია რანაეს დაწერა ევა სამიხალიშვილი? ინგლისური. სწორია იდენთა რაგვარია პაოლა? შემდეგი. ფორესტი ვის მოთხრობაა მარიო და ჯადოქარი? შემდეგი. მანის რომელ კონტინენტზე მოგზაურობს ალფარადაისი? ამერიკა. სწორია ვის პერსონაჟია კვირია? ჯახშვილი. ვაჟა ნიკოს კაზანძაკისის ღვთის? შემდეგი. გლახა სადორ მწერელი ხუან რამონ ხიმენესი? ესპანელი. სწორია რომელ საუკუნეში დაწერა შენხარ ვენახი? მე-12. სწორია როგორია დამღა ნათანიელ ჰოთორთან? ალფერი. სწორია სადორ მითოლოგიაში ხვდებით ამურს? ეგვიპტური. ბერძნულ რა არის ძნელი სტროგაცკების ხალხი? სწორია, დრო ამოიწურა. ანა მოცესანიშნავი ბლიცი ითამაშა და 17 სწორი პასუხი დააგროვა. აპლოდისმენტები.